Zombie Apocalypse. Hello, sastavi, მოგი სამებთ ყველას მეგობრებო. ესე იგი, ყველასათვის საყვარელი ოპენინგის დროც დადგა სასტავ. Ну, უთხრად გეტყვით ჩვენს ტრენდს სანამ დავიწყებდეთ. წინა ვიდეოს პირველი კომენტარის ავტორი არის نيكოლოს ბექაური, რომელიც წეს რომ არის უბრალოდ პირველი მეგობრებო და რამე მიაწერეთ ხოლმე იქვე კიდევ ერთხელ ჩემი თხოვნა იქნება. რა შეიძლება უღრმესი მადლობა მინდა გადაუხადო ბახტოს მეგობრებონ დობისთვის და რო გვათხოვა აკაუნთი, მის აკაუნტზე ვაკეთებთ ოპენინგს, ეს არის მისი ID და თხოვნა იქნება რომ გაუგზავნოთ პოპულარიტები და ჩიკინები სასტავი ახლა კი რა ხდება ინვენტარში. ესე იგი 33 კლასიკი გვაქვს, 30 პრემიუმი, 46 საფლი გვაქვს მეგობრებო და იქ რაღაცა პატარა წვრილი ყუთები. ჩარაქტერსაც გადავხედოთ, გვაქვს თუ არა ჩარაქტერი. ყუთი არ გვაქვს, საერთოდ არ უყენია მგონი ჩარაქტერი არ აქვს საერთოდ მგონი. კარგი. კარგი და დავიწყოთ. დავიწყებ რა თქმა უნდა საფლი ქრეიტით, რომელიც გვაქვს 46 ცალი სასტავ. და ნუ 10-10-ად გავხსნი 30-ს, 16-ს დაუტოვებ, არ გავხსნი, იმიტომ რომ მაგას შეაგროვებს კიდე და გარანტირებულზე ექნება. ანუ 30-ზე გვაძლევს გარანტირებულს, როგორც ვიცით. და წავიდა. პირველი 10 ცალი. გრაფიტი, მასალები, კლასიკები, დროებითი. კლასიკის მასალები, დროებითი და ანუ კაი, კარგად დამოყარა სხვათა შორის. 9 ცალი, 10 ცალი კლასიკის მასალები მოყარა. სასტავ, სხვათა შორის სტუმრად ყავს მარგარეტი, ჩვენთან ერთად არის მისალმე. მისალმე მეგობრებო. Hello სასტავი. Hello სასტავი. ხა. წავედით მომდენო 10-ზე. წავიდა, აბა სამუდამო, იმედია გარანტირებულის გარშე ერთ რამეს მაინც დავაგდებ და სულ სილვერები და მისტიკი დროებითიო, მოდრასი ძახი. წავიდეთ ლედუში. დროებითი სილვერი დროებითი სამუდამო დასვი რა რამე დროებითი ჩახეტი დროებითი გეს კარგი ნახოთ გარანტირებულზე იმედია ლეგენდას დავაგდეთ დიდი იმედი მაქვს რომ ლეგენდას დავაგდეთ ოპა ლეგენდარი ჩაფკუტი ძალიან მაგარია დაში ასე არ დავუფროთ გავგო. კარგი, მოგდეთ როგორც აღნიშნეთ, სასტავ გვაქვს კიდევ 16 ცალი, მაგრამ არ გავხსნი მომდენო 30 ცალს და გარანტირებულს დააგდებს. ესე იგი, კაი, წავედით უკვე, მოდი ესე ის დავხსნათ უკვე. ახ, რამდე ბევრჯერ ამომიგდე ლეგენდა. ხო, ნუ სალდატის ხუთები, მაგრამ ესე ის გავხსნათ. ხო, ახაც სამუდამოს როგორც იცი. დროებით, ამ მარტო დროებითები დაგვიგდო. ალო შავს ხო მოიცა გადავხედოთ რა მეკეთები ხوار გვქვიდე აი ეს დავამატოთ 1 ცალი კი ბატონი და სიო მგონი მოდი ახლა გადავიდეთ კლასიკზე სასტავთან კლასიკში როგორც იცით დაგვემატა ახალი რაღაცები რომელიც არის შანსი კიდე 133 საათი და იმედია რამეს დავაგდოთ მანქანას მაინც დავაგდებთ იმედი ხო, ნუ ნახოთ, იმედია რამეს დავაგდეთ. კაი, 4 ცალს გავხსნე სათითაოდ და მე 10-იანები გავუშვათ ისევ. ჯერჯერობით ერთი ლეგენდარი გვაქვს დაგდებული. 30 სილვერი. კალგოტკა. ჩულქები, კალგოტკა, რომელიც არ ქონდა. 20 სილვერი. და 20 სილვერი. მოკლედ სასტავ, ძალიან რთულია კლასიკში რამის დაგდება და იმედია რამეს დავაგდებ, რა ვიცი, ძალიან ბევრი კარგი რაღაცა, არ ვიცი, ნახოთ. 10-იანებს გავუშვებ ხა და დიდი იმედი მაქვს, კლასიკს დავაგდებ. არ დავსკიპავ. არა. წავიდა პირველი. ზედა რომელიც არ ქონდა პარაშუტი. სათვალე. კიდე სეტი. ნახოთ, ესე იგი. ეს ქონდა. ესეც ქონდა, ეს პარაშუტი არ ქონდა და ესე და არ ქონდა. ორი რაღაც ესეთი რაც არ ქონდა, მაგრამ ლეგენდარი ჯერჯერობით არაფერი. კაი, მომდევნო 10 გაუშვათ ეგრევე. მე დიდასკიპე მარგვაბა როგორი ხელი გაქვს? მიდი. ია! სათვალე რომელიც წეგან ამოგვიგდო, დასვი. ოპა! მაგ
ლეგენდარი სეტი, ძალიან მაგარი, სხვათა შორის ახალწლოა ეს ასტავ. ესეც მეორე ლეგენდარი. მიდი დააჭირე მარგოთი თიაბა შენ кай ხელი გაგკონი. ეს თითი მაგარი. მიდი დავარ. არ დავსკიკოთ ახლა მესამე და კიდევ რამეს დავაგდებ იმედია მარგო. იმედია. მიდი. პისტალეტი. ბაჭი. ჩანთა. კაროჩე, ესე იგი, ეს პისტალეტიც არ ქონდა, ეს ჩანთაც არ ქონდა, ნუ ბატინკები და ისინი არ ქონდა. მოკლედ, მოკლედ. მოდი გადავხედოთ ახლა რა ამოვაგდეთ. ისე შეგვიცულდა ეჩივემენტის ბლომატთან. ეს ამოვაგდეთ სამუდამო, ძალიან მაგარია ჩემს აზრით. სამუდამო ასევე ეს ლეგენდარი ამოვაგდეთ, ისინი ძროებითია. ეს ნიღაბი ამოვაგდეთ ახალი. მალეზობა ახალი ეს ამოვაგდეთ ეს ორჯერ ეს და მეორადები გავზმანეთ. ხო, ბევრი რაღაც არ ქონია. ჩანთა გვაქვს კიდევ აი ეს ახალი. საკმაოდ ლამაზია, სიმპატიურია. აქტრებითია და ფეხსაცმელი გვაქვს სამნაირი ახალი. ასევე იარაღის კინი ამოვაგდეთ ჩვენ ბროს, აი ეს რომელიც არ ქონდა. პისტოლეტი და პარაშუტი ამოვაგდეთ რომელიც არ ქონდა. კარგი. გადავიდეთ უკვე გემრიელ ლუკმაზე, სასტავ რომელსაც ქვია პრემიუმი. ო, როგორ მიყვარს პრემიუმი. მე მიყვარს 30 ქონია. 30 წელი. კიდე ამას გაუშვებ პირდაპირ. პირდაპირ. ათებად გაუშვებ პირდაპირ. მიდი საკო. მიდი დაადი რა, მიდი შენ. 10-იანი. წავიდა. წავიდა. მიდი. ერთი ლეგენდარი გარანტირებული გვაქვს. ბოლოში ეგრევე ლეგენდარი პირველი ლეგენდარი. ალბათობა იმისა, რომ ეს გარანტირებულზე ბრელოკი ამოგვიგდოს უკვე ნაკლებია, იმედია M4-სან მანქანას დაუგდებთ მარგო. წავიდა სტრედუში. გავგიჟდი. წავიდა, წავიდა, წავიდა ბოლოს. მიდი, მიდი. დაგვიგდო ეს მანტიროკა, დაგვიგდო მანტიროკა. კარგია, ორი ლეგენდარი დასაწყისისთვის ფიქრობ რომ ცუდი არ არის. რიგით სულ 4 ლეგენდარი ამოვაგდეთ უკვე დღევანდელ ოფენინგში სასტავ. დავაი, წავიდა მომდევნო 10. ეხა დავკიპოთ გონი ძოლია. წავიდა. შარვალი. ზედა ლეგენდარი რა, რამე გარანტი. დასვი ლეგენდარი. მანქანა ანე 4. ნიღაბი რაღაცა დრაკონის ანუ მოდი მარგო ისე შენ დააჭირეთ ის იმედი შენ кай ხელი გაქვს ეს თითი დავაი დააჭირება მიდი და არ დავსკი წავიდა აიჭიპავ ოპა ოპა მანქანა დავაგდეთ ძალიან მაგარია სასტავ და ბოლოს გარანტირებულზე ხა M4-ო დააგდოს გავჭედავ. აი ხა გავჭედავ. M4! ხო არ ღარდავ ბიჭო. ეხლა არ გამოშტერდეთ რა სიძახი. მანქანა და M4 ერთად რაღაც სასწაულია. მეგობრებო, საერთოდ ჯამში დავაგდეთ 35-დან. 5 ლეგენდარი, სულ 7 ლეგენდარი ამოვაგდეთ. ეს რა იყო? წვეჩი რა იყო ეს? ჩავაცვათ. უყურე ახლა, ეს არ გვინდა გაფსი. აი ეს ამოვაგდეთ, რომელიც დიდად არ მომწონს. ესენიც არ მოგწონს, ამიტომ დავაბრუნოთ უკან. ჩანთა არაფერი. ახალი ესენი, კაი, ესეც და ამ თავარი, ეს ბრელოკიც ამოვაგდეთ აქ, ბატონო. დედა, M4-ზე სკინი არ ქონდა, ხო არ გადავ. აი ეს M4 როგორ მინდა, პროსტა. კარდაციაზე არ ქონდა სკინი. აუ, რა გაუწოდება ბიჭო, რა გაუწოდება ამის პატრონს, რა გაუწოდება. მოდი ახლა გაუზმანოთ და ისე დაუტოვოთ. ესე იგი, ეს M4 დავაკავებინოთ, ეს ჩავაცვათ. კიდე რა მოაგდეთ, ეს გავუკეთოთ. და მანქანა, ამო გარაჟი იმაში რა ქვია, აი აქ დაუყენოთ ახლა თავისი ახალი ტიპია. ჩემთვის მაინც ვაგდებდი ესეთ რაღაცებს, ღმერთო. ასე აქ ჩაუდოთ ის M4, რომელიც არ უდევს საერთოდ არაფერი აქ. აი ეს დაუდოთ. ოო, მოეხოდა. მეგობრებო, ეს M4 მე მგონი იყო მერვე სეზონში. ხო, ადრე იყო, ძალიან ადრე იყო, ხო. ძალიან მინდოდა, აი.
ესე იგი, მოდი ესეც ნახოთ, ახლა რამდენი აქვს აქ გასაყიდი. ესე იგი, ამა 3400 ამას თვითონ გაყიდის თუ სულ ეგ და სილვერი 380. თუ სულ ექნება თვითონ გაყიდის, რა თქმა უნდა და აქვს ვიცი მოტოები და გაიგზავნეო მითხრა და ამიტომ მოდი რას ვიზა ვიცი? მოუძებნე ხა ჩემს იმას, აიც 57 ზეპირადიც 51 57 400. ა ბოლო ვიცინე. ეს არის შაკოდემე. მარგარეტს кайხე, მარგარეტს დამსახურებით იყო ახლა ეს ყველაფერი და მოდი მარგარეტს გაუგზავნ იმ 14 მოტოს. აუ, მადლობა. მარგარეტის თითი იყო, სასტავ ის M4 და მანქანა, ამიტომ მარგარეტს თითი. ხა. აი მარგო შენ 14 მოტო. Thank you. ბორგო 14 მოტო ეშიანი. დაწერეთ კომენტარებში სასტავ თუ როგორი ოპენინგი იყო, ჩემსაც ძალიან მაგარი იყო. ასევე თქვენამდე იქნება აღწერაში იქნება ჩემი ინსტაგრამის ლინკი, მარგარეტის ინსტაგრამის ლინკი და ორივე ტაგვა ფოლოვეთ ინსტაგრამზე. სასტავი მიუახლოთ ჩვენი ვიდეო დასასრულს. მარგო დაემშვიდობე ხალხს. კარგად ბრძანდებოდეთ მეგობრებო და დალაიქეთ, გამოგყვებით ინსტაგრამზე და დაასაბსკრაიბეთ, დაასაბსკრაიბეთ, პლუს ჩვენი არხი თუ ჯერ არ დაგისაბსკრაიბებიეთ, ჩვენი სიყვარულით დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. სასტავი!